გამარ ჯობა გათენდა და ტიტანური სიყლევე ქართული ოცნების წმინდა ლიდერისგან ბიძინა ჭორვილელისგან ბოდიშ სიხდის ოსებთან ქართველების გამო ჩადენილი სისასტიკისთვის აღიარებს ჩვენს მიერ მოწყობილ გენოციდს მისებურად, რა თქმა უნდა, და ყველა სახელით, მთელი ერის სახელით ბოდიშს უხდის და რევერანსებს უკეთებს სატყუარად გამოყენებულ ხალხს ქართული ძმობის წინააღმდეგ. როდესაც ომის გამჩაღებლები გასამართლდებიან, როდესაც უკლებლი ყველა დამნაშავე ქართულ ოსური ძმობისა და თანაცხოვრების დანგრევისთვის უმკაცრეს სამართლებრივ პასუხს მიიღებს, ჩვენ აუცილებლად გამოვზრდით საკუთარ თავში ძალას, რათა ბოდიში მოვიხადოთ. გაოცებული ვარტქვა ვერ ვიტყვი, ვერ ვიტყვი. მთელი მისი გუნდი ახალი ქოცების ლაშა ტალახაძე, იქეთ ტყვეობაში ნამყოფი პეტრიაშვილი და ეს გლობალური ქოცობა იქ უდგას და უსმენს ამ ყველაფერს. ახლა გაიწით გვერდზე გაიწით 18 პლუსის თუ მინუსის მოყარულება, იმიტომ ბიძინა ივანიშვილის სულ ყველაფერს რო შევეცი პირში გოგა ხაინდრავას თამადობით, შენი გამზდელი დედა მოვთხან გოგი ხაინდრავა, მოკლულ ქართველ ბიჭებს იმა ვიდეოებს რო უღებდი და სოფლიო სარბიელზე რო აგზავნიდი, თითქოს ქართველების მიერ დამწვარი ოსები იყო და ისე გვიკეთებდი მთელ ერს დისკრედიტაციას და ეროვნულ ხელისუფლებას და თქვენი პუტჩისტური თავრობის მოსვლის შემდეგ, რომელიც იარაღით გადააგდეთ ეროვნული ხელისუფლება და მთავრობა, რომ გამოიწვიეთ საქართველოს დაშლა და ომები და გაუბედურება და დღეს რაღაცა ჩონჩხიც არა ვართ ისტორიული მემკვიდრეობის დარჩენილი და ეს ჩვეულებრივ მაზალო, ეს ნაბიჭვარი ტარაკანა გამოდის ეხლა აქ და იმ ბოდიშს სიხდის ქართველიებს. ვისი სახელით იხდი ბიჭო ბოდიშს? მეკითხები მე, ჩემი სახელით რო იხდი შენი კუზიანი დედას რო შევეცი საფლავში ივანიშვილო? ვისი სახელით იხდი ბოდიშს? ქართველი კაცი როდის მერე ყოფილა სხვისი გენოციდის მომწობი? რა საათ, რა ადგილში? ო, გასაგებია, ომია და ომში ბევრი არასწორი ხდება და მომხდარა და ასეც მოხდება, იმიტომ რომ ომი არის ფორსმაჟორული ვითარება თვითონ. მარა შენ თუ ნაცმოძრაობასთან რამე გასარჩევი ქონდა, შენ ამდენი ხელი ხელისუფლებაში ზიხარ, შენ დედა მოტყნულო, შენ შენი ხელისუფლების შენარჩუნების გულისთვის ქართველი ხალხი ნაციონალურ მოძრაობას არ გაუთანაბრო და სხვა მეთოდით მიმდგარიყავი ამ ყველაფრისთვის, რა შეგეშლებოდა? არ იცოდი თუ რა, თუ რა მოინდო მე ახლა შენ, რომ ქართველი ერი დაიყვანო მიხეილ სააკაშვილის დონემდე და იმისთვის, რომ შენ აღმოჩნდა ციდან ღრუბლებით მომავალი ბიძინა გამაბრწყინებელი და გადაარჩინო ყველაფერი და კიდე რაღაცა შენი გეგმები თესო და აკეთო ვისი საქმე, ეშმაკვანეთის ქართველი კაცის საქმეს უკვე რო არაკეთებ დიდი ხანია, ეგ ვიცით. არც არასდროს არ გიკეთებია, მაგრამ მე რაღაცა ილუზიებს ხო ქმნიდი? შენ თუ მიხეილ სააკაშვილის გუნდის, ეგრეთ წოდებული გუნდის მიმართ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა გინდოდ და შენი სულ ყველაფერი მოვტყან, შენი ცოლი მოვტყან, შენი შვილი მოვტყან, შენი დედა მოვტყან, შენი დედის მუტელი მოვტყან პირში, შენ გეშლებოდა რა უნდა გექნა? 1000 ყურში ჩამჩურჩულებული ყავდა რა მასალები გაკლდა, ვიდეო, აუდიო, საპუბლიცისტიკო, დოკუმენტალური, თუ რა? შენ არიყავი? შენ და შენი ეგრეთ წოდებული კარტოფილებში მოყვანილი პრეზიდენტი როდადექით და იძახოდით იმას, რომ ქართველი კაცი დამნაშავეა, ომი დაიწყო, ეს გავაკეთეთ, ის გავაკეთეთ, ეს დაბომბეთ, ის დავწვით, ის გავანადგურეთ? ამ საომარ ვითარებაში საქართველომ დაიწყო ეს ნაწილი საომარ ვითარების. შენმა პრეზიდენტმა ყველაფერი რო უარყო და კლიზმად გადაიქეცი, ამის დაიწყება როგორ შეიძლება? არ ვიცი, სადამდე უნდა შეძლოთ თამაში მთელი საქართველოთი და მისი ინტერესებით, მაგრამ ეს არის პიკი. ეს არის პიკი იმ უბედურების, რასაც შენ უბრალოდ ჩვენ შევყარე უბრალო ადამიანები რა. მე არ ვიცი, სადამდე მოუთმენს ქართულ კაცს იმის უნარი,
როშენ აგიტანოს, ალბათ იქამდე მოუთმენს, სანამდე შენ რუსულ ტანკებს დააბზრიალებ თავისუფლების მოედანზე. ქართველკაც თუ დატოვებს საერთოდ საქართველოში, შენი ეგრეთ წოდებული მართლობის მერე შენი სუ ყველაფერი მოვტყან მე. მე ვის უნდა მოუწოდო აქედან? ვის უნდა შევაგინო აქედან შენს გარდა? შენ ახარ ყველაფრის სათავე. და ესენი, ეს ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ზუსტად შენაირი სახისაა, სარკეში რო ჩაიხედო, შეიძლება შენი ანარეკლი დაინახო. და დაარქვა ნაციონალური მოძრაობა. ომის დროს ანალოგიურად გაგწირეს ქართველები და თვითონ გარბოდნენ წითელ ხიდებზე და შენ აი მათი ანასხლეტები მოიყვანე ვლადიმერ ჩაჩიბაიას თამადობით და იქ დაისვი პარლამენტში 59 ნომრად. შენ მონი ამიტომ რმები ვარ, შენი გამზდელი დედა მოვტყან მე? გააჩერე ნებისმიერი კაცი, რომელმაც 2012 წელს შენ ხმა მოქცა იმის გულისთვის, რომ სამართლიანობის თუნდაც 10% აღდგებოდა. და რა სიტყვის შენზე დედის მუტელს შეგაგინებს? მე ვამბობ კაცი და არა კლიზმა. აი ამის თქმა მინდა მე მხოლოდა. დანარჩენი ვისაც მიგაჩნიათ და ვინც ცოლით, რომ ქართველ ერს ვინმესთან ბოდიში აქვს მოსახდელი, აი ყველა თქვენგანის დედა მოვტყან პირში. ყველა თქვენგანის დედა მოვტყან სათითაოდ. ვინ ლაპარაკობს ქრისტიანულ მორალზე? ათეისტი, რომელმაც რელიგია ტუალეტის ქაღალდად გამოისვა უკანალში? ივანიშვილი არის ათეისტი. და ის საპატრიარქო ხო არ უჭერს დღეს მხარს, რომელიც სააკაშვილის დროს ჯიპებში იყიდებოდა, ივანიშვილის დროს კიდე ამის მილიონებში იყიდებოდა, რევერანსებს აკეთებს. ქართველ ერს არავისთან ბოდიში მოსახდელი არ აქვს და ქართველ ერთთან ბევრს აქვს ბოდიში მოსახდელი. მე არ ვლაპარაკობ იმას, რომ აი მაგალითად მანდა მაინც რუსეთია ჩვენი მტერი და სხვა ჩვენი მოყვარია. მე ხო ამას არ ვლაპარაკობ. ჩვენი მტერი ჩვენ ვეყავს ხელისუფლებაში და ჩვენ თვითონ სახელმწიფოებრივი აზროვნება ვერ გვისწავლია და ეიფორიებში ვართ ჩავარდნილი, ვინ გახდება ჩემპიონი, ყველაფერი რო დავივიწყოთ, ტაში დაუკრათ და მერე იმ ჩემპიონმა მეორე დღეს თავზე რო დაგვაჯვაც. დედი ჩვენისა შევირგოთ რა. გამოფხიზლეთ სამოქალაქო აზროვნება და საზოგადოებრივი აზროვნება ვისწავლოთ და ნებისმიერ დანარჩენს იქნება ეს ჩემპიონი ივანიშვილი თუ ვინც იქნება ეს, ხო? შემდეგ გაურკვიოთ თავისი სიტყვის სიმართლე. მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ და გავიმეორებ ამას ყოველთვის. ქართველი ერი ბოდიშს არავისთან არ მოიხდის. მე ბევრი ოსი მეგობარი მყავს, მე პირადად მივესალმები ნებისმიერი კონფლიქტის მშვიდობიანი გზით გადაჭრას, მაგრამ იმ პლატფორმაზე, სადაც არანაირი სურვილი არ არის და არ ჩანს, მე ვერ უყურებ ამას. ურთიერთობის დაწყების გამოხვიდე შენ და შენ ერთ თავში ციხლი დააჭირო, იმიტომ რომ ამ ეს სიტყვა ხო თქვი და იქიდან რა იქნება, არ ვიცი. ეს დიპლომატიური შეცდომა კი არაა, ესაა საკუთარი ერის ღალატი. აი ამას ვიტყვი მე, ივანიშვილი და ივანიშვილის ნაირი ვაჭრები ვერასოდეს ქვეყანაში ეროვნულ, აი ესე ტერიტორიულ პრობლემებს ვერ გადაჭრიან, იმიტომ რომ მათ აკლიათ პატრიოტიზმი. ისინი არიან ვაჭრები და საქართველო არაა ობიექტი, რომელიც ბიძინა ივანიშვილის სავაჭრო თემა უნდა გახდეს. დიდი ხანია არის სავაჭრო თემა, მაგრამ ეს ისეთი საკითხია, სადაც ყველაფერი უნდა დამთავრდეს. მე არ ვიცი ვინ რას გეგმავს, ვინ რას ფიქრობს, ვინ რას ლაპარაკობს ჩუმა თავის ოთახში, როგორ უნდა იყოს საქართველოს მოწყობა, რომ ილუზია შეიქმნას, რომ თითქოს აფხაზეთი და სამაჩაბლო ერთია და შემდეგ კლიანად ასე ეგრეთ წოდებულ გაერთიანებაში წაგვიღოს თავისკენ და მოგვიკიდოს ბეჭდზე და გადმოგვიღოს არასწორი ილეთით ტატამზე კისრულით, ხო? თუ ვინმე ასეთ ფსევდო რაღაცეებს გეგმავს, ესეთი რაღაცეები არ გამოვა. საქართველო არის საქართველო, საქართველო არის კავკასია, საქართველო არის თვითონ კავკასიის ცენტრი და რაც შეეხება დანარჩენ მის ორიენტაციას, როგორი უნდა იყოს, ეს უნდა გადაწყვიტოს ქართველმა ერმა, მაგრამ ის არ რუსეთის საკუთრება ნამდვილად არ არის. ისე როგორც არ არის ამერიკის საკუთრება და არც სხვა ეგრეთ წოდებული გაერთიანებების საკუთრება. ეს უნდა გადაწყვიტოს ქართველმა ერმა და იმ პლუს 2.800.000-მა კაცმა, რომელიც სააკაშვილის და ივანიშვილის რეჟიმის მიერ დევნილი გავხდით ჩვენი სამშობლოდან. წერტილი.